აი თქვათ გვინდა რომ რაღაც განსხვავებულად მოვიქცეთ. აი საიდან უნდა დავიწყოთ? მე მაგალითად მართლა ჩვეულებრივად ადამიანად სურვილი მაქვს, აი მე მივდივარ ხოლმე ველაპარაკები კიდევაც ისეთ ადამიანებს, რომლებიც აი დალაპარაკებადი როა და ვეუბნები ესეთ რაღაცას, რომ სანამ ჩვენ არ გამოვალთ, რაღაცა გაგებით, მათ შორის აი ჩვენ შეცდომებზე მე ხო 10 წელია მოვედი პოლიტიკაში 2015 წელს და პირველივე წელს აი სასწაულს იდიოტობაში გავეხვიეთ რა, ანუ რაღაც შეუერთდით პატა ბურჭულაძეს. მაგრამ როგორ აღარ ვიცი რომ იმ მომენტში ვაფშე არაფერი არ ვიცი, აი ეხლა მოვედი, ვიყურები აქ-იქით, ვიღაცა გამოცდილი პოლიტიკოსები გონია რომ არსებობენ, და მგონია რომ იმათთან რაღაცა იციან და დავიჯერე რა, მაგრამ ეს რომ მე შემდგომში არ მეთქვა რომ ძალიან სისულელე მომივიდა. კი, ბოდიში არ ვიცოდი, შემეშალა და რაღაც, მაგრამ რომ ჟინებინა რომ გინდა თუ არა ყოველთვის მართალი ვიყავი. ხო, რაღაცნაირად ადამიანებს ვერ გავაგებინებდი ვერაფერს და ხოდი აი ხო შეიძლება ვთქვათ რომ მამედ რა ვიცი შეგვეშალა, აი ეს შეგვეშალა, ეს შეგვეშალა, ის რომ სიტყვაზე არ ვეუბნებით ადამიანებს, აი შეიძლება მეუბნებოდი ხა გადაცემის დაწყება რეგიონებშიო. რეგიონებში ხო ჩასვლას მაშინა აქვს აზრი. როდესაც შენ რაღაცა იდეა ნათქვამი გაქვს, აი ცენტრალური გავრცელების საშუალებით, აი ჯერ მე რაღაცა ვთქვი, მე ვიცი რომ ეს ვიღაცას მოედო და მე ჩავედი ამ ადამიანთან უშუალოდ რაღაცა ადამიანურად ხელის ჩამოსართმევად ან რაღაცა დობის გასამყარებლად, ხო? აი ყველა პირველად რო შეხვდი ადამიანს ქუჩაში. რაღაც იმაზე სულიერ თემებზე ხო ვერ დაუწყებ ლაპარაკს. ივანე ცირითი დაიწყო. ჩაკეტილი ქონდათ უნგრეთშიც მედია, მაგრამ ყველაზე კარგი არის ძველი დავიწყებული. გაზეთი დაბეჭდა და თან ოღონდ ხო სოფლებში და პატარა ქალაქებში ყოდა იქ მოსახლეობა არის ზედა ასაკის. ის გაზეთი შეჩვეულია. ეს გაზეთი ჩაუტანა. თავისი კალენდრის რაღაცა წააკითხა რა. ანუ იმას ახში წაიღო ეს და წაიკითხა. მეორედ მესამედ რო ჩავიდა ის რაღაცა მომზადებული ქონდა. სხვადასხვა მეთოდება შეიძლება იმუშაოს რა.